კიდევ ერთხელ მოგესალმებით ჩემო ძიფასე და კიდევ ერთ მნიშვნელოვან თემაზე მინდა რომ ვისაუბროთ. ასე იგი ელიზაბეთმა დამიწერა ესეთი კომენტარი, ანუ კომენტარი იყო ვრცელი და მოკლედ კითხო შინარს, შინარს იყო ასე რომ ასე იგი სარაფნის ქვეშ რომ ქმარმა ფეხზე ხელი დამადოს და ჩემი ფეხი რომ არ იყოს სრიალა და გასაპარცი რომ იყოს, მე გული გამისკდებაო. რაზეც მე გამეცინა და გამიხარდა შენს გამო ელიზაბეთ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ცხოვრებაში ალბათ დიდი რამე ისეთი პრობლემა და ღმერთმა დაგიფარო შენ და ყველა უბედურება არ ქონია. იმიტომ რომ გული გისკდება ესეთ რაღაცაზე. და დაგიწერე კიდევაც პასუხად ეგეთი რაღაცა, ეგეთი რაღაც უთხარი, რომ მეთქი ცხოვრებაში მეთქი სხვა გულის გასახეთი კი ღმერთმა არაფერი მოაქცეს და ფეხის გავარცეს, როგორმე მოახერხებ თქო და აი ამაზე წამოვიდა მე ჩემი აზრი აქენ გამომდინარე და მინდა რომ დღეს ამაზე ვისაუბროთ მე და თქვენ. დავაანონსებ და ვიტყვი პირდაპირ ეს შეიძლება იქნას დავასპოილერებ, რომ მე ჩემ ქმარს მინდა რომ ყველანაირი ვუყვარდე. და ასევე მეც ჩემი ქმარი მინდა რომ ყველანაირი მიყვარდეს. და თუ ასე არ არის, მაშინ რა გვინდა ერთად? ანუ ჩემთვის, მე ვამბობ ჩემთვის, არის მარაზმი, როცა ამბობენ რომ მე ჩემ ქმარს არ ვუნახივარ მაკიაჟის გარეშე. თუნდაც ის რომ მან არ შეიძლება ჩემი გასაპარსი ფეხი დაინახოს. თუნდაც ის რომ მე მან არ შეიძლება ცუდ ფორმაში დამინახოს. ღმერთმა ყველას გვაშოროს ყველაფერი. მაგრამ დედა ჩემი ხდებოდა. დედა ჩემი როცა იყო ლამაზი, ძლიერი და მოვლილი, ხალხი აყვანილს ატარებდნენ. დედა ჩემს როცა გასულდათ მა. დედა ჩემს როცა დამწვარი ქონდა ზურგი ქიმიოთერაპიისგან. მამა ჩემი იქ არ იყო. მე არ მინდა ეგეთი ქმარი. მე მინდა რომ ჩემ ქმარს შეეძლოს მაკოცოს ახალ გაყვიძებულს. და არა მე წინასწარ არ გავიქცევი და კიდეც არ გავიხეხა. მე მინდა რომ ჩემ ქმარს მას მერე რაც მისთვის რომ შვილი გამეჩინა და წონაში მოვიმატე, აი ამ მომატებული წონით ვუყვარდე და ვუნდოდე როგორც ქალი. მე ვიმსახურებ ამას. მე მინდა რომ ჩემი სტრიები, ჩემი ცელულიტები უყვარდეს. მე მინდა რომ ჩემი ბრაზიანი საზიზღარი ხასიათი უყვარდეს. მე მინდა რომ ჩემი ნაოჭები უყვარდეს. მე არ ვაპირებ ბოტოქსის გაკეთებას, იმიტომ რომ ჩვენი ნაოჭები ჩვენი სინამდვილეა. გუშინ შევნიშნე პირველი ჭაღარა. არა, ტყუილს ვამ, პირველი არა, აქეთ ორი შევნიშნე, სამ ჩხორცხოში დავიოთ და ამოვიგლიჯე. აქეთ კიდე შევნიშნე ერთი, ხა ვერ ხედავ. სადღაც აი, აი, გონი ესა. მინდა რომ უყვარდე ჩემი ჭაღარით. მინდა რომ უყვარდე ჩემი იდეალურ ფორმაში როცა ვარ მაშინაც. და როცა ძალიან ცუდ ფორმაში ვარ და ძალიან ცუდად ვარ მაშინაც. და ესაა სიყვარული. იმიტომ რომ ფეხ გაპარსული, სუნემო დაბკურებული და გაპრანცკებული. მე ბისმიერ კაცს მოუნდები ქუჩაში. და სიყვარული, სიყვარული სწორედ განსხვავდება იმით, რომ ადამიანს ყველანაირი უყვარხა. შენი ცუდი ხასიათი, შენი პრობლემები, შენი დეპრესიით, შენი გასაპარსი ფეხით და იღლიით და შენი სუნი, შენი სუნიც უნდა უყვარდეს ადამიანს. მარა აი ძალიან ბევრი ადამიანს თავის სუნიში თან არ უყვარს და სხვას როგორ უნდა უყვარდეს, ხო? ჯერ ჩვენ უნდა შევიყვაროთ ჩვენი თავი. და მე ის რა ეწყობა ჩვენ ცხოვრება, რომ იქნებიან ის ადამიანები, რომელსაც ჩვენ ვიყვარებით ისეთი, როგორც ვართ. ასევე მე უნდა მიყვარდეს ჩემი ქმარი, როცა გასუქდება და ხიპი ექნება. როცა თმა აღარ ექნება. როცა რაღაცას ვერ შეძლებს. რაღაცას ისეც, რაც თითქოს ჩვეულებრივია. იმიტომ რომ ჩვენ რაღაც ერთი კონკრეტული არ ვართ. მე უნდა შემეძლოს, რომ ისო გამოავლეს თავის ძალიან უარყოფით მხარეს, ამის მერე ის ისევ მიყვარდეს.
ანუ მარტო კარგები თუ მოგწონს ეს სიყვარული არ არის. ნებისმიერ ადამიანს, აი ნებისმიერ ადამიანს მოიყვანო, იმ ნებისმიერ ადამიანს მოეწონება მარტო კარგები. ჩვენ საუკეთესო მაგალითი ხო სიყვარულის რა არის? დედაშვილობა. ჩვენ შვილს უცვლით პამპერს. ვუბანდ. ზრდით. ვასწავლით. ვიზიარებთ მის სიხარულს და ტკივილს. ასე უნდა იყოს ურთიერთობაშიც. თუ ჭირდება, უნდა დავბანოთ. თუ ჭირდება, დასაბანსაც უნდა ვაკოცოთ. როცა ჭირდება, უნდა დავეხმაროთ. როცა ჭირდება, უნდა გავუბრაზდეთ. იმიტომ ზოგჯერ ეგეც საჭიროა, შემოძახება, შემორწმა, ასე ვთქვათ. აი, მშობიარობის დროს ქალს ისტერიკა რო აქვს ხოლმე და თამერ აზემ რო მოდის. ანუ ზოგჯერ საჭირო. სიყვარული მარტო ალერსი არ არის. სიყვარული მოიცავს სიმკაცრესაც. ოღონდ უაზროს არა, მაშინ როცა საჭიროა. უნდა ვასწავლოთ, როგორ მოგვექცეს. უნდა გავიზიაროთ მისი, ჩვენ როგორ მოვექცეთ. და უნდა შეგვეძლოს მისი ინტერესების მიღება, არ გადკრიტიკება და ასევე მას ჩვენი. უნდა შეგვეძლოს ჩვენს პრობლემებზე საუბარი. მე ვერ ვიტყვი, რომ ყველაფერი იდეალურად მაქვს და რა ვთქვა, ნამდვილად ტყუილი იქნება. არა, ეგრე. ძალიან ბევრი რამე არ გვაქვს იდეალურად, მაგრამ ვცდილობთ, საუბრობთ, ვუზიარებთ, არ ვნებდებით. რავი, ჩემთვის ზვირფასი ესაა, რომ ესა, ანუ არა ის აღქმა, რომ აი შენ კაცი ხარ და ეს უნდა გააკეთო და მე ქალი ვარ და ასეთი. არა, მე ვარ, ჩემი თავი ვარ. სახელსაც კი არ ვიტყვი ჩემსას ახლა, იმიტომ რომ სახელი არაფერს არ გამოხატავს საერთოდ. მე ვარ. მე. აი, მთელი ძალიან დიდი, მთელი სამყარო. იმას კითხულობდი იქ რო ვიყავით. ჰესეს დემიანს და იქ ეწავ მთელი სამყარო შენ ხარ. მთელი სამყარო არის შენში. მაგრამ როგორც კი შენ შეძლებ რომ ეს აღიქვა და გაითავისო რომ მთელი სამყარო შენ ხარ და მთელი სამყარო შენშია. იმიტომ კი არა რომ ქედ მაღალი ხარ. იმიტომ ეს ყველაფერი შენშია. და იმიტომ ღმერთმა ასე ჩადო და თუ შენ ამას გახსნი და შეიგრძნო. მაგრამ მთელ სამყაროს გაიგებ. მთელ სამყაროს შეიცნო. და აი ეს მთელი სამყარო, მთელი სამოთხე და მთელი ჯოჯოხეთი ჩემშია, შენშია. და მან უნდა ნახოს ჩვენი სამოთხე და ჩვენი ჯოჯოხეთი. და ჩვენც უნდა ვნახოთ მისი სამოთხე და მისი ჯოჯოხეთი. ფიზიკური იქნება თუ სულიერი. იმიტომ დამინჯერად გონებაში და სულში ისეთ ინაგავია ხოლმე, რომ გასაპარწი ფეხი იმენა რაღაცად მოგეჩვენება რა. ლოცვათ, დალოცვათ, ასე ვთქვათ. ასე რომ რა ვიცი, მე მგონია რომ ზედაპირზე ტივტივი ძალიან მოსაწყენია და სიღრმეებში უნდა ჩავიდეთ ხოლმე და პირველ რიგში ჩვენი თავი უნდა გვიყარდეს, ვიღებდეთ, ვეალერსებოდეთ. თუნდაც ჩვენ ძალიან ცუცს. და მე რა ისეთები ვიყავთ, როგორც ჩვენ გვისწორდება. იქნება ეს 1700 კილო, იქნება ეს ბანჯგლიანი ხელი, გადაბმული წარბი, თუ რა იქნება. Ну, а так, მნიშვნელობა პეტრეს მოწონს თუ არა? მნიშვნელობა აქ შენ მოგწონს თუ არა? Всё. Да, თუ მოიძებნა ადამიანი, ვისაც შენი ზუსტად ის გადაბმული წარბი მოსწონს და ის შენი საშინელი ხასიათი, ესე იგი სადავენ შენია. Თუ არა და ანუ მე ვერ ხედავ აზრს ვიყო კაცთან, რომელსაც იმიტომ მოვწონვარ, რის გამოც კიდე 10000 სხვა კაცს მოვწონვარ. იმიტომ რომ თმა ასე მაქვს, იმიტომ რომ კანი ასე მაქვს და ასე გამოვიყურებ. ეს ძალიან ცოტა. ძალიან ცოტა ეს მაკმა წაიღოს. ძალიან ცოტა. მე პატივცემ ყოველს აზრს, ყოველს გადაწყვეტილებას, ვისაც უნდა, როგორც უნდა ისე იცხოვროს. მაგრამ ჩემთვის წარმოუდგენელია ეგ. მე არ ვარ მარტო სქესი.
მე არ ვარ მარტო ჩემი თმა და ტანი, ჩემი სხეული არ ვარ. არც მარტო ჩემი ფიქრები არ ვარ. მე ყველაფერი ერთად ვარ. ადამიანები კიდე ვინც იღებენ ხოლმე თავისთავად, იღებენ ხოლმე თავისადებით მხარეს და უარყოფით ხელს კრავენ ხოლმე. მაგრამ სინამდვილეში ვერასდროს ვერ მიიღებ შენ თავს ბოლომდე, თუ შენ უარყოფითებიც არ მიიღე. თუ არ შეწყვიტე შენ თავის ლანძღვა იმ ცუდის გამო, რაც შენ შენ თავში ცუდად მიგაჩნია. უნდა მიიღო. აი, ისევ მაგალითად მოიყვანს შენი შვილი, ხო? ყავს შვილი და აი აშკარა და აქ რაღაც ცუდი თვისება, ხო? ხო გიყვარს იმით. ნუ არ მოგწონ შეიძლება, მაგრამ გიყვარს. ესე მოგიყვარა შენ თავი. ესე უნდა გიყვარა შენი კაცი თუ ქალი თუ ვინც არის. მეორე ნახევარ. მეორე ნახევარ. ჩვენ მთლიანები ვართ. წყვილი, პარა. ანუ ძალიან მინდა, რომ ძალიან მინდა, რომ შეიძლება მეტი ადამიანი დაფიქრდეს იმაზე, რომ ერთმანეთი არ უნდა ჩაგროთ. თმის ფერის, წონის, მეტობის ან ნაკლებობის, სიმაღლის, ხოი მე რა კაკლის საბერტყი ჯოხი ვითხარ. ან მეტრა ნახევარი ხარ ნახტომში. ასეთ უაზრობების გამო ჭორფლის რელიგიის, ორიენტაციის არ უნდა ჩაგროთ ადამიანები. ბავშვი ჩვენს ცხოვრებას და ერთ ადგილს უნდა მივხედოთ. და ჩვენ ერთ ადგილზე ცხოვრებასაც ეშველება როგორღაც. ამის მერე. მე მჯერა, რომ რაც მეტი ადამიანი დაფიქრდება, მით მეტად გვეშველება. მე მჯერა. და მე არ ვიტყვი, რომ ეს მარტო ჩვენთან არის ეს პრობლემა. ეს პრობლემა არის ყველგან. ადამიანი მიდრე კიდევ სხვა დაჩაგროს. თუ მიყვება ცხოველურს, თუ სულს არ უღრმავდება. ადამიანი მიდრე კიდევ რომ მიყვეს დებულებებს, რომ ხალი ხარ და ხამს, კაცი ხარ და ხამს. მარა ეს უნდა შეიცვალოს დროა უკვე, იმითი რომ ადამიანი ხარ, ცოცხალი არსება ხარ და ხამს რომ შენ სულს მიყვე, შენს გულს მიყვე. ბედნიერი იყო. მე ეს ხუსი ბედნიერებას არ გაგამწარებს. ან კონკრეტულ ადამიანს არ ვეუბნები, ამას ზოგადად ვიძახი. რაღაცაი ასეთი. თუ მაგალითად არ გამოვა და მე ჩემ ქმარს არ ვეყვარები, ისეთი როგორც მე ვარ, მე მირჩენია მარტო ვიყო. მირჩენია მე არ მეშინია მარტო ვიყო, აი არ მეშინია. მაგრამ მე მეშინია ისეთ კაცთან ყოფნის, რომელსაც მარტო რაღაცის თუნდაც ჩემი დადებითი სულიერი მხარის გამო უყვარვარ და ჩემს უარყოფით ყურადღებას არ აქცევს. მე მქონდა ურთიერთობა, როცა ადამიანი ცდილობდა, რომ მარტო ეს დაენახა. და ეს ამოეწია ზემოთ და დანარჩენი ვითომ არისო. მაგრამ მქონდა საშინელი პროტესტი, რომ მე არ ვარ ფუმფულა ბაჭია. არ ვარ. მე ეს ვარ ანგელოზიც და დემონიც და მე ესე მთლიანი უნდა ვუყვარდე. თუმცა არ მინდა. მე მყოფნის ჩემი თავი და ისეთ კაცს კიდე რომელსაც უბრალოდ ხელს გადამისოს და ვაუს მეტყვის. ყოველთვის ნახავ. მაგრამ ხანგრძლივი ურთიერთობის არ მინდა ეგეთი. არც ხან მოკლესთვის არ მინდა ხარო დაფიქრდი. ავტანელი ვარ ხო? ნუ, სამაგიეროდ გულწრფელი ვარ. არა, ადვილი ეს ყველაფერი. არა. ცხოვრება შემოყვეს გატარება ძალიან ძნელია. არავინ არ თქვას, რომ ძალიან ადვილია. მაგრამ რავი? ეს ყველაზე მთავარია ჩემი აზრით. სულ ყველაზე. ნუ, თავისუფლება პირველი. და ეს თავისუფლება. თავისუფლების ნაწილია, რომ აი შენ შენ ხარ. ყველანაირი უნდა უყარე, იმენა ყველანაირი. ლოგინად ჩავარნილიც. მე არ ვიძახი ეხლა. აი, არ გაიგოთ ხომ აი, ყოველთვის არ ვიცი რატოა ეგრე, რომ ესმით, რომ
თუ ამას ვამბობ, რომ შენ თავი უნდა იყოს, ესე იგი ვამბობ, რომ ფეხი არ უნდა გაიპარსო, კაცო გაიპარსე, ვინდა გიშალა, როგორც მარიამ ბლანკი იყო, შენი არა როიალი, სადაც გინა იქ დადგი. მე მაგას არ უარყოფ, რომ არ უნდა გააკეთო. მე არ მიყვარს ფრაზები უნდა. გააკეთე ვინ გიშლის. მაგრამ მე მომხრევა, რომ მე ყველანაირი უნდა მიმიღოს და მეც ყველანაირი უნდა მივიღო. თორდა არ მინდა. მიყვარხართ. დალაიქეთ თუ მოგეწონათ. ველოდები კომენტარებს. დაიხა რამდენი კომენტარი იქნება, რომელშიც ადამიანმა ვერაფერი ვერ გაიგო, რაზე ვისაუბრე. საინტერესო რამდენი იქნება. დალაიქეთ ვიდეო თუ მოგეწონათ და გამოიწეთ არხი. მიყვარხართ და დღეს უნდა წავიდე როუტერი ვიყიოთ, რა ვიდეოებს ვერ ვწვის, თავდაც დავიტანჯე. აღარ შემიძლია. სისხლი გამიშრა, ცუდიაო და არ თქვათო და და შევიკავე. სიტყვას დიდი მნიშვნელობა აქვს. სიტყვები ქნიან ჩვენს რეალობას. ასე რომ ვიზუნოთ ჩვენ სიტყვებზე და ფიქრებზე.